დილა მშვიდობის. მზეია, მზეი. გარეთ არის მზეი. ჩვენ ავლიოთ ყავა. მზე კიდევ არა გრილა. ნინო. ჩაიცი ზემოდან. მაგრად გრილა მართლა. არა აქჯერის ძალა. და ეს მიწარო სუსველია, მაინც არის რა ის სუცხივით და სიცივეა. აუბრამეცინა ხარხნო. ცოტა ჩავამატე. გემრიელად. თავის სიზმრებიანად. თავის ყველაფრიანად. აი რომ გადაბრუნდების სიზმარს ნახავ და რომ გადმობრუნდების სიზმარს რო ნახავ და ესე რაღაც შვენიერალურად. იმედია დავეშიდოთ უკვე ამ რაღაც ბედურობებს წვიმის სახით რო არის. წვიმა რომ მეც მომდეზრდა იქ მიყვირს რა. წვიმა კიდე ჯანდაბას ციოდა. ციოდა მაგრამ ეს წონერი. ეხლა ნინოსაც გავაგდებ და რატო იქნებ? უხ, გენაცვალე. ჩემი გოგო. სად არიან ჩემი გოგოები? ჩემი გოგოები სად არიან? ეს რო თბილია, ეს ნახე, ეს რო თბილია. ჩემი პრინცესა. მოდი დედათ, მოდი. მოხარ? მოდი. მოდი. თემი ლამაზი, მოდი ჩაგეხუტო ერთი. მოდი. აი მე ლოგო კაკი გოგო. გოგო ლიცემი პრინცესა გოგო. ой მე. თვალები ამარიდეთ ვისაც არ შეუძლია. ჩემი პატალა პრინცესები ეს არა წკრიალა, იცით რა წკრიალა? იმე. ეს მიყვარს რომ ჩავჯუმჯრი ხარ. ეს ჩამოვადე. რა თაკენ გოგო? აი რა ფუნფულა ხარ. რა ფუნფულა ხარ გოგო? მე შევჭამე ხარ. ჩემი გაწმენდილი ტახტი ერთ ადგილასო გაატალახიანი სამ ვირებმა. ხო და მე რეავდექი და რაღაცა ძველი ის მქონდა ფულესის მეცვა ხოლმე წელსაც და ის დაუდე და იმაზე ხდებოდნენ ხოლმე. ან ყველა ადგილას აღაჯდებოდნენ. აქ ეტყობა რომ მარტო მე და ნინო ვართ სახლში. დღეს ვაპირებ ჯეჯილის და თესლის. წავიდა ხო ბარბარე. რაში დარაზე დავთესოთ ჯეჯილი? მე ეგ რომ ჭირდება ხოლმე. აუ მზე არის და მოდი ბალენ დავთესო. ავიდე ხარვა. დავხუროთ პანჯარა. ნინოს გავუშვებ ახლა. ამერუების ამოსატანე. ნინო. იცი რა ქენი რა მოიტანე? შუაში თეფშები რო ალაგია, ხო იცი? იქ არის ორსართულიანი თეფში დევს. აწყობილი, სუმაღლა. სკამი დაიდგი და ფრთხილად ჩამოიღე. ანუ ესე არ მოკიდო. ორი ხელი მოკიდე დაბლაზემო და ჩამოდგი და ეგევე ამოიტანე. ამოიტანე, კაიგე? ფრთხილად ოღონ არ დაასკდე და მე ისიც წამოიყოლე. ორბალი. იცი რას უზავე ხარ რომ დავთესა, მაინც ვერ მოვასწრებს, მაგრამ რაც არ დაგავაკეთო, მაინც ვერ მოვასწრებს, მაგრამ სამზარეულოს ცელოფანი მე მგონი მაქვს და ეს რა არის რა? ხო და
რო დავთესავ მე ამაში ესე ვაკუუმს გავუკეთებ და მზეზე დავდებ, რომ ისე რომ დავდო კატები ამომეყრიან. ხო და მაინც მზის რა ვიცი. გუშინ ნინომ გამაცალა მანიკურები და ეხლა რას მიგავ. დავიჭრა ისუსუ ბოლომდე უნდა დავიჭრა და დავიკლიბო. სავარაუდოდ 14-ისთვის თუ 13-ისთვის ხომ მივდივართ და სადღაც შაბათი კვირა როდესაც უწევს 9-ში თუ 10-ში წავალ დარესთან. ჩემს ბიძაშვილთან ლილოს დასახლებაში და გავიკეთებ შილაკს. ეხლა დაველოდოთ ის როგორ თბილად მაწვია ისევ რომ ჯერ ცივა რა. იმას როგორ გადავიკონციალო. წუხელი მინდოდა სხვათა შორის ვიდეოს ჩაწერა ღამე გვიან და მეცინა. და მინდოდა რომ აი ესე ვთქვი აღდგომის ტრადიციებზე ვის რა როგორ მაგაზე მინდოდა ვიდეოს ჩაწერა და რაღაცა გუშინ დაიწერა ჭია კოკორომბოზე და ეგ აქაც იცოდნენ და ეხა აღარ იციან, ეხა დიდად რო გითხრათ იციან მეთქი არა, მაგრამ ანუ ვიღაცა უბრალოდ თუ დააკეთებს ცეცხლს რა. ამის ნახევარი წყალი გადავასხი აქ. ეუშა. იმაზე დავთის, ხო გაიქნება. და მე თუ რაღაცებზე დავთისო კიდე. ხო და ესე არ მახსოვს ეხლა რომ ვინმე აკეთებდა სპეციალურად თუ თქვა ასე საუჭია კოყოლობისთვის არისო თუ რაღაცა, მაგრამ აი ჩემს ბავშვობაში ეს იყო რო იტყვიან აი დაგეგმილი ღონისძიება. დაგეგმილი ღონისძიება იყო, რომ აი მოვიმარაგებდით იქ ფიჩხებს, ტოტებს, რაღაცებს, რომ ეს უნდა დაეს და არა მარტო ერთი ოჯახი, რამდენიმე ოჯახი იყო ხოლმე და ავალთებდით დიდ ცეცხლს. ეს იყო ძველი, აი ეს პაპა-ბაბუების არაქრისტიანული, ოღონდ სახალხო ტრადიცია, როდესაც ვითომ ეშმაკებს და ძველ აი ეს ბოროტსულებს დევნიდი ოჯახიდან. და მე ეს იყო კიდე კარგი ტრადიცია რომ უნდა გაიქცე და ამ ცეცხლს გადაახტე. ეგ ძალიან მაგარი იყო ხოლმე, ძალიან მეშინოდა ხოლმე და სანამ ცოტა ჩადაბლდებოდა ხოლმე არ ვეკარებოდი ხოლმე ამ ცეცხლს და ჩემი ძმა კი მახსოვს რომ აი მაგრად რო ელთო ხოლმე მაშინ გადახტებოდა ხოლმე და ერთხელ კი ჩახდა შუაში. აი რაღაცა რო აფეთქდება ხო იცი ჩავადა და ეს აი ეს წვრილი ისინი რა ქვია ცეცხლის ენები გასვაკეთ იქით გაიყარა. ამოიყვანეს გატუსული სულ ქათამივით. სახალისო კარგი ტრადიცია იყო. იმიტომ რომ აი რაღაცნაირი იყო რა. და მეგონა ის რომ აუცილებლად უნდა გაკეთებულიყო. ოღონდ არ მახსოვს ეს აღდგომისთვის იყო თუ აღდგომის მარხვასთან დაიწყებოდა ყველიერში. თუმცა იქით მახსოვს. ნუ არ მახსოვს ზუსტად. და მაგის მერე ხოლმე ის იყო უნდა წავსულიყავით, მოგვეტეხა მაყულის არა, ასკილის ეკალი, ტოტი ეკლიანი და ყველა ოთახის კარებში უნდა გაგვეკეთებინა. რომ ეს იყო ვითომ დაცვა იმის, რომ იქ ბოროტისული არ შესულიყო. და იმდენად იმათ აკეთებ, დედა უფრო არა. დედა ეგეთ რაღაცეებზე ის იყო, რა უბრალოდ იდგა უბრალოდ ცეცხლს უყურებდა. რა ის რომ აუცილებლად უნდა გაეკეთები და რაღაცა არა, ბაბო იყო მაგაში მოწადინებული, რომ ლაოფილიყო აუცილებლად. ჩვენც ესე იმათ ვაკეთებდით რა, რომ უნდა გაგვეკეთებინა უბრალოდ რა იყო, როგორ იყო. ხო, მახსოვს ცეცხლზე რო გადახტებოდი, უნდა ბაბო მეკითხა, რომ უნდა აუცილებლად კეთო, კუდიანო არ შემიძრეო. ხო და თან ეს უნდა გადამხტარიყავი. ცეცხლი რომ სახალისო ტრადიცია იყო.
ეხლა ეგ აღარა. ეხლა სამდა დაამტო. დაამტებ თუ არ დაგაჯერებდე. ინა კუდიანი შეგძრომია და კიდე ჯარიბა. ერთი აღდგომის სინამდვილე მიყვარდა ხოლმე კვერცხები რომ შეიღებებოდა. და ამ კვერცხებს მალავდა ხოლმე დედა მახსოვს. იმიტომ რომ მე აქ მიდიოდა კვერცხები შეჯიბრი, რომელი მაგარი უნდა ყოფილიყო და ის უნდა დაგეტოვა შენთვის. ხო და სანამ ერთ-ერთმა ჩვენმა ნათესავმა მასწავლა თუ როგორ შეიძლებოდა კვერცხის სიმაგრე გამოგეცა და გატეხვის გარეშე, მანამდე ვიდექი ესე თუ მიეპარებოდი და ეს კვერცხს ხოიღებდი და აი ჯამი რო აღმომეჩი და სადაც ის კვერცხი ნახევ დავიღებდი და აი ძალიან არ ვარტყავდი რომ ეს ჩატეხვა არ დატყობოდა რა. ოდნავ რომ აბა და რო გაიბზარე მოისა რომ არ დავდებდი აქ. მე მეორეს ავიღებდი. ანუ ბოლოში შეგრჩებოდა კვერცხი რომელმაც გაიმარჯვა. და ეს იყო ჩემი. მაგრამ სინამდვილეში შეიძლება ეს კვერცხი არ აყოფილიყო ძლიერი. უბრალოდ რო გქონია რომ ერთი ჯამი კვერცხი ჩალეწე ამით. ხო და მე ჩვენმა ნათესავმა მასწავლა თუ როგორ შეიძლებოდა გატეხვის გარეშე გენახა კვერცხი, ოღონდ მართლა მაგარი იყო თუ არა. აი ეს ცარიელი ადგილი თუ უკან ქონდა, კვერცხს რო აქვს ცარიელი ადგილია ეს ჰაერი სადაც აქ და ჟაგვადი. ის არ უნდა ქონოდა უკან, უნდა ქონოდა გადახრილი კი არა, გვერდზე უნდა ქონოდა და ამ ყველაფერს იგებდი გარედან. ხო და ეგ ძალიან მაგრად ამართლებს, ძალიან ადვილი ის არის. უბრალოდ არავის არ ვასწავლე ხო. გასწავლოთ. ბარბარის ვასწავლე მე მაშინ გავიგე და იცი. ანუ კვერცხი ხუა. ტუჩები უნდა დაადო გარედან, უკანა ადგილიდან და გარშემო რა ესე. თუ აი ესე უბრალოდ უნდა მიიდო და ის ადგილი ძალიან მალე თბება, სადაც არის სიცარიელე. ანუ უნდა ტუჩები დაადო კვერცხს და ესე დაატრიალო და რა ადგილით სითბო არის, ის ადგილია ცარიელი და ის ადგილი სითბო თუ არის უკან არ ვარდა კვერცხი. გვერდზე უნდა გაგითბეს ცოტა. ესე იგი სიცარიელე გვერდზე აქვს და ძალიან მაგარია თავისუფლად მოიგებთ ბავშვებო. ერთი კვერცხი ავარჩიე რა ქვია შეხახო და ყველას უტეხავდი ბოლოს ძიამ გამეტეხა მარტო. მე იყო ხოლმე მოთხოვნა ხის კვერცხებს. არასოდეს არ მქონია ხის კვერცხი, არასოდეს და როგორ მინდოდა ხოლმე რომ და მახსოვს რომ ჩემ კლასელებსაც ჰქონდათ, ბავშვებს ჰქონდათ და ანუ თუ ვერ გაიგებდი და თუ არ იცოდი რომ ის ხისა იყო არ ეთყობოდა რა, ეს ეხლა რომ მასიურად არის და ხის კვერცხები რო იდება და შეღებილები სად იყო, მაშინ ვერ ხდება. ხო და მახსოვს მაშინ ვიღაცა მაჩუქა სისირის კვერცხი. ცოტა პატარა იყო, მაგრამ ეგ ძალიან მაგარი კვერცხია და გავასაღე როგორც ქათმისა და დაულეწეს უყველად. მე ხელდა დამივარდა ბუეტს და დამიტყდა. ყველაზე კარგი რაც იყო პასკა ცხებოდა. მამი დააცხობდა ხოლმე პასკას იმაში ერბოს ყუთები და ეგეთი რაღაცები სპეციალურად ინახავდნენ ხოლმე და მაგაში აცხობდნენ ხოლმე პასკებს. დიდები, პატარები რაღაცა სხვადასხვა ზომისები. მაგრამ ეტყობა იმ დროიდან პასკა ეხაც არ მიყვარს, აი შეიძლება რომ გაიჭრას ერთი ნაჭერი ვჭამა მთელი ამ პერიოდის მანძილზე. ხო და მივიდით არ ვაქცევდი ყურადღებას და არ მახსოვს, ერთი ვიცი რომ რაღაცა ეგეთებში ცხებოდა, ბაბუ აცხობდა თუ არა, არ მახსოვს. დედა ნამდვილად ვიცი არ აცხობდა. ხო და ეს პროცედურები ხო ჰქონდა თავისი რაღაცა და ძალიან არ ვაქცევდი ყურადღებას. ძალიან მიყვარდა, როდესაც აი ნამცხვარი რო იყო ხოლმე, ნამცხვრები მიყვარდა. აი დიდათ ეხლა რო ფიქრობ, რა მიხაროდა აი პერიოდში რაღაცა. მაგრამ აი ეს სახში რო ფუსფუსებდნენ დედა და ბაბუ და რაღაცა და მამიდაც ჩამოდიოდა იქ პასკებს რო გამოაცხოდა ხო ჩამოქონდა რაღაცა და აი ეს ფუსფუსი მაბედნიერებდა, ვიღაცები რო დადიოდნენ და რაღაცას რო აკეთებდნენ. ყველაზე მაგარი იყო კიდე, აი უკვე რომ ყველა საჭრელი გაკეთებული იყო, რომ მეორე დღისით უნდა გავსულიყავით საფლავზე და რაღაცა.
და ერთ ოთახში მახსოვს ერთ ოთახში დაბლა გაშლიდნენ ესეთ რაღაცას და იმაზე დაალაგებდნენ ხოლმე გრილოდა იმ ოთახში ძალიან და რამე რო არ გაფუჭებულიყო მაცი ვარი არ გქონდა რაღაცა ძველები გქონდა როგორ არ გქონდა მე გაგფუჭდა მე აღარ გქონდა ხო და ესეთ იმაზე გაშლიდნენ დაბლა იატაკზე ძალიან გრილოდა იმ ოთახში და არაფერი არ გიფუჭდებოდა ხო 2-3 დღე გაკაჩავდა და ეს ქვაბებით ბევრი რაღაცები ელაგა ხოლმე რა ამ გაფენილზე და იქ იყო ხოლმე კიდე ლიმონათები და ხა იმ პერიოდის ლიმონათი თუ გახსოვთ კიდე მარტყოფში ვიცხართ და რაღაცა იქ რო ახალკაცშვილებთან რო გოჩას ცეხი რო იყო რო ის ბაბა მუშაობდა იქ და აი ის ლიმონათის გემოს სხვა არის რა ფანტა რა კოკა-კოლა და რა ვიცი კიდე ის გემო სხვადასხვა ეხლა რომელიღაცა ლიმონათის გემო მახსენებს იმ სახელს არ მახსოვს ნატახტარის მე მგონი მსხლისა რომელიც რაღაცა აი იქაურ გემოში არის და სიამოვნებს ხოლმე ხო და მაგის მოპარვა ხოლმე და მეგონა რომ რაღაცა იმას ვაკეთებდი მოვიპარავდი ხოლმე შევიდოდი სარაიაში და ვსვავდი რომ გვაფრთხილებდნენ ხოლმე რომ ესაო არ დალიოთ ბავშვებო სტუმრებიც რომ იქნებიან და რაღაცაო გქონდესო რა მაგრამ აი ვიპარავდი ხოლმე მიყვარდა ეხლა რაც შეეხება საფლავზე რომ გავდით არ მახსოვს სხვა შორის კვირას გავდიოდით თუ ორშაბათს ეგ მართლა არ მახსოვს მაგრამ რომ გავდიოდით აი იცი როგორ იყო ბევრი სასაფლაოა სოფელში 1 2 3 4 მე მგონი მეტი ხო არა გოგოებო ვინც მარტყოფილები და ყველა სასაფლაო არის სავსე ხალხით და ამ პერიოდში ძალიან მიყვარდა ხოლმე აი რომ ავიდოდით სანამ პაპა დაიღუპებოდა პაპას დედმამის საფლავზე და იცი რა სიტუაცია იყო რო ახვიდოდი და შენთან შენ რაღაცა ტრადიციულად იქ სანთელსანთებდი გარეთ გაშლიდი მაგიდებია რაღაცა და ну ცოტას რო აი რაც კი ხარია კიტრი პომიდორი ისე ლიმონათი რაღაცა რო შეჭავდა მე უკვე ვიწყებდით ძალიან მაგრად მიყვარდა ეგ მომენტი როდესაც აი სასაფლაოს თავი და ბოლოში ავისეირნებდით ხოლმე და ძალიან ბევრ ნაცნობს ნახულობდით ძალიან ბევრ თელი აი რა ვიცი სანათესაო იქ იყო რო იტყვენ რა სხვადასხვა ყველა თავის იმაზე და ეგ იყო კაი პროცესი რო დავათვალიერებდით მე გვიყვარდა ხოლმე სახელდაგვარების წაკითხვა იქ სასაფლაოზე ვინ იყო ხო და ესა როდის დაიბადა და როდის დაიღუპა და თქვენ ეხლა რა თქვენ მაშინ გერახათ მათემატიკაში როგორ მგელი ვიყავი და რომ და გამოგეკლო და გაგეგო რამდენი წელსა დაიღუპა გუშინ ვფიქრობდი რა ხა წონაზე რო ვილაპარაკი ხო გახსოვთ სასწaulis წონაზე და რაღაცა კიდე შემშლია და მეთქია თქვენ ხო გითხარით რაღაცას რო ვფიქრობ და რაღაცას სხვას ვამბობ თქვენ უნდა იფიქროთ მე რავი თქვენ უნდა მიხვდეთ მე რა ვიფიქრე რა თქვი არა რა ვიფიქრე და მართლა მაგრამ ეცინება რა მართლა აი ხუმრობის გარეშე უზომოდ მიყვარდა მათემატიკა და აი რა ვიცი განტოლებია ყველაფრიანად მართლა მაგრად მიყვარდა რა და დღემდე ახლა ივანი არის მე-11 კლასში და აი იშვიათად რომ რამე ვერ გაიგოს და რომ მოვახოლმე და აი ეს როგორ და თან ვფიქრობ ეხლა რომ აი ეგ მახსენდება რაღაცა რო იცი არ გავიწყდება და ესე მე-11-ის მასალა რომ რაღაც მიხვედრის დონეზე უკვე გახსოვს აი ვიდეოებში რა ჯადაბა მომდის რომ 10 ფარგლებში შეიძლება ისეთი რაღაცა დავაწყვიტო რომ რა ვიცი რამდენჯერ მომსვლელ მე რომ მკვდების იცი მე ვერ ავხვდები ხოლმე თქვენ რომ იწევთ კომენტარს რომ ესე თქვიო რაღაცა აი მერია ხოლმე ეს და ყველაზე ბოლო ტრადიცია რაც იყო და რაც ჯერ აი რა მაგარი სისულელე უნდა ვთქვა ეხლა მაგრამ იმ პერიოდში იყო ის ძალიან მაგარი რამე თქვენ ხო გითხარით რომ კვერცხების აი შეჯიბრის და რაღაცის ის ვიცოდი გვიყვარდა მარტო მე კი არა ყველას და აი რომ ხალხი დაიშლებოდა რა ვიცი ჩვენ რატო ვიყავით ხოლმე გვიანობამდე თუ რა ვიცი რა იყო მოკლედ დავივლიდით ხოლმე და საფლავზე სადაც უკვე აღარავინ არ იყო შევდიოდით ამ საფლავზე
ტრადიციულად ხო არის რომ იქ პასკა, ღვინო და კვერცხები იდება სასაფლაოზე და და მე ვიღაცა გაჭირვებული ჩამოევლის ან აიღებს ან რაღაცა მოკლედ. შევიდოდით ხოლმე ამ კვერცხებთან, ამათაც შევაჯიბრებდით ხოლმე ერთმანეთს და ისე ვალაგან. კი არ ვაფუჭებდით და უბრალოდ უტეხავდით ვიღაცა რომ მივიდოდ უკვე გატეხილი იყოს. აი უზომოდ მიყვარდა აღდგომა. დღესაც. მაგრამ აი მაშინ საეკლესიო ან დიდ აზრს ვერ ხო ეს ქრისტე აღსდგა გვესმოდა ხო რა თქმა უნდა. კითხვა მისალმების ფორმა. მაგრამ აი მართლა ვერ ხვდებოდით მე ვერ ხვდებოდი ას ყოველ შემთხვევაში რომ რა ხდებოდა და რა იყო. არც მიკითხია რომ ეს რატო. და მე უკვე გავიგე ხო რა თქმა უნდა, მაგრამ აი მაშინ იმენად გაუაზრებელი საყვარელი ტრადიცია იყო ჩემთვის. რო არ ვიცი. მე რო ჩამოვიდოდით ხოლმე აუთ სახლში რომ მოვიდოდით ხოლმე, გადმოვიდოდა ხოლმე ჩემი მეზობელი ნუცა, ქონა ხოლმე 50 თეთრი, მე მეც მივიდოდი ბაბოსთან და ვეღრიჯებოდი რომ ბაბა 50 თეთრი ხო არა გახდა. ყვითელი 50 თეთრიანები გახსოვთ? მომცემდა ხოლმე არასოდეს არ დაუკავებია ფული ჩემთვის რომ ან არა მაქვს და რაღაცა. ჩვენ ჩაულიდით ხოლმე სალომეს, რიტას მოკლედ და ერთად ვიდიოდით ხოლმე რომ ეს გურჯანის ჩიქის ნაყინი უნდა გვეყიდა 50 თეთრი. ეხლა ვინ მოგწევს 50 თეთრი. მაღაზიაში არ შეგიშვება. ხო და აი რაღაცა ეგეთები კარგი მოგონებები იყო რა. ანუ მაგით შემოიფარგლებოდა ხოლმე ჩემი სააღდგომო ტრადიცია. ერთადერთი შეიძლება მიმეღო ხოლმე მონაწილეობა კაკლის გატარებაში. სხვა ისეთში არაფერში არ ეტყობ და ფეხებში ვედებოდი ხოლმე და მომიცილებდი ხოლმე, გავაგდებდნენ ხოლმე. დედა და ბაბა ფუსფუსებდნენ ხოლმე. როგორც მივაგზავნა. ერთი სიტყვით ეგეთი ამბები იყო რა და აი მიყვარდა, ვერ ხვდები რატომ მიყვარდა, მაგრამ მიყვარდა. აჰა ხალხო. მე არ ვიცი თქვენ როდის თესავთ. ნინო, წყალიცხო გვაქვს, მოგვიდა. მე არ ვიცი, ეხა მე ამ დროს თესავ, მე იმ დროს თესავ, ეგენი მე არ ვიცი. სამაგიეროდ მე როდესაც მექნება ჯეჯილი, თქვენი უკვე გამხმარი იქნება და აი ეგ არის თავარი. დაბლა. იცი რა, ქენი აი ამებზე არ დააფინო, იმიტომ რომ მე წყალს რო დავასხავ ხოლმე, შეიძლება ეს ადგილი გახმეს, არა გახმეს, რა ვიცი. ანუ და ესე გაფინეს. ხა დაბლაც დააფინე. აუ ერთხელ ესე უბედურობით, როდის აღდგომის წინა დღეს დავიწყე ხორბლის ესე დათესვა და აღარ ხო და ესა ესე ხო დავაფინე. რა ჭკვა მითხევ, ხორბალი რო დავდე, დავყარე. ზემოდან კიდე დავაფინე ბამბა და იცი როგორ გაიზარდა ხოლმე. აი ესე ეჭირა ხელით ხორბალს ეს ბამბა და ესე გაიზარდა ესე. მაღლა ბამბა იყო, აიხლარდა იმაში. ჯეჯილს ბამბა ხაბანი ვიდეფარა და ხელით აწია ზემოთ. ჯერ ხო ძლივს ამოვიდა, всё, დინო, აღარ უნდა დე. ვიცი? ესე. აი ეს გვერდებში გავუფინე, რომ რა ვიცი თუ დაიყარა ხორბალი, სიხას ქელი. აჰა. კაც ქელი ხო? ნახსოვს და ბაღში რო დავთ ესე ჯეჯილი კვერცხებში და მე კუდამ რო შემეჭამა. ხო, კვერცხებში დაათესი და ბაღის მასწავლებელმა და მე რო გაიზრდებაო, ეს თვები უნდა შეგვეკრავო. ანუ სახე მოუხატეთ ხო თუ რაღაცა კვერცხს და თავი მოუტეხეთ და მე რა მასწავლებელი. ხო და ისა. რა მოიტანა მე რა მოვიდა ჯეჯილი კუდამ შეჭამა. კუდა მაგრამ ეგეთ რაღაცებში კუდა ძალიან მაგარი იყო. აი. თორმეტზე უნდა წახვიდე, ხელი ძალიან უფარი ეკრანს ვაფშე საერთოდ.
15 ეგრე. არა, ბევრი არ დაყარო, უბრალოდ აი ეს ცარიელი ადგილები შეავს. ერთი წუთი გამოწია ხელი. ეს ბოლომდე დააფინებ და ცარიელა არაზე ყრი. თებში არა გაქვს შევსებული და ხორბალს აყრი იმად. ეცა. აი ესე მოატრიალო. შენ რო თავი გიჩას, თავიც არ გიჩას ტომიჯერის ქალი ვითრუხა. აქ დაბლამე დავაყარი გასწიხებ. ეს სადღა დავდო აღარა აქ ადგილი. აღარა აქვს. ამან თუ ასწრო. ეს ახლა ისე ამოიყრის შვილო, ახლა ეს აღდგომისთვის რომ ამას დაფარავს. ზე ხელი იყო. ეგ უფრო ლამაზი. მე დავასრულო მაგით. კიდე შეგვიძლია რამეზე, რა შეიძლება რომ დავთესოთ ნინო? თავი ჩვეულებრივ თებში. ხა ჩვეულებრივ თებშებზე არ გამაშლე. რამე ესეთი ორიგინალური გვაქვს? მეგონი ხო. რა აბა? მიფიქრე. ყველაზე განსხვავებული გინდა? ხო, აბა რა ვიცი, დროულად რო გავაკეთე. შენ ქვაბი. მე არც მე მახსენდება. ისე თემუზე შეიძლება, აბა ნახე, ჯიჯილის დასათესი ჩავწერე თემუზე. და მე ისეც თუ ამოყრი. ეგ აზრად არ მომსვლი, ხა რატომ მომივიდოდა, ხა ფლარცი ფურცები უნდა გამოიწეროს. ეგეთი რაღაცა კი შეიძლება იყოს. აი მე ერთი ეს ამოვა და მეორე მე. გამოვიდა? ესეთი. ჯამები აღარ უნდა ქალი. ეგ თვითონ დაწერა. აბა, ეს ამოვა. აი ნახე. ეს რა კაია ბევრიანა. ანახე რა კაი რაღაცა, ოღონდ ჯიჯილი არ არის. ანუ ხორბალს უდაყრი აი ამაზე და დაბლა ჩადგავ ნახრეტებიანზე და წყალში ჩაცხავი ჯამში. და ჩადგავ წყალში. ეს აი ეს რაღაცას რა ქვია ამას. რაღაცა სცენარეროა სასარგებლო, ით ყველაფერში რო ხმარობენ ხოლმე. ну მოკლედ აჰა ფაქტი არის რომ რაღაცა არის და შეიძლება რომ დათესო ესეთ რაღაცაში და რა ღირს 18 ლარიო თქო კარგად აყარდა არ მინდა შეგერთი თეცება აბას ეხა 18 ლარი აი გაიხდა მე წელიწადში ერთხელ ან გამოიყენებ და ან არა თქო ხო იცი ჩემი როგორ მაგარი ვარ ჯეჯილის თესვაში ის 18 ლარის ტყუილა უნდა მეტოს მეგონი მორჩენი. მიდი, დროულად რამე ამოიტანე. წადი. ერთი დინგი დუნიას გაშლი, იმდენი ჭურჭელი მაქვს და მან არაფერი არ უყავ. ჯავი განსხვავებული არა. ესეც ესე. ხო იყოფა, რა ვიცი, რა გავუკრა. გერეს ამოვიდეს და. აი ეს ცარიელი ადგილები რო ჩაასეკარ. მორჩერა იყო. ეხლა მას წყალი ხო უნდა. ისევე სულ დავასხა. ხო დავამჟაველი და. იცი რა მიყვირს. იცი რამდენი დღე არის რაც შალბობილი მაქვს და არც ერთი ხორბალი არაა გაღიებული. ანუ ხო არა ეს კუდიები უთრო გამოსდის და ეგ უნდა გქონდეს.
საერთოდ არა. მოტიალდიება. მეტარა მოაქვს იმას მოკლარტულობს. აბა რა არის? არა დაბრეცილია ჩაიტანე. ის შავია მოიტანებით. უნდა მომიტანა. გინდა წითელი თუ შავი? წითელს ხარ ვქონი. ხო რავი შავია მოიტანე. ერთი სილი მაქვს. ხო და აი მაღლა საჭველია რაღაცა რომ მომაქვს ხოლმე კარგად ხმარობ და კაი ხო ცოტა ხანი იყოს. რადგან უნდა რომ იმან იმაში დათესოს. აჰა. ესეც ესე. აჰა დავთესი, აბა ამოვიდა, სად არის აბა ველოდები აბა სად არის. აბა ეხა დაწერეთ ვინახათ შევსავით, რომ ჯერ საერთოდ დაკითესიეთ. ესეც ესე. თუ არ გეზარებათ ეხა დაწერეთ თქვენი აზრები, თქვენი ტრადიციები და აუცილებლად წავიკითხავ მე. თუ დაგროვდება რამდენიმე წავიკითხავ. მე თუ დაგროვდება კიდე წავიკითხავ. ესეც ესე. დაგებშდობთ ახლა მომავალ ვიდეომდე. კარგად.